ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრის და სახელმწიფო სამხედრო ტექნიკური ცენტრის დელტას ორგანიზებით ნატოს სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის მმართველი კომიტეტის რიგით მეექვსე სხდომა ჩატარდა. სხდომაზე 2015 წლის სამოქმედო გეგმებს განიხილავენ. დელტამ ნატოს ცენტრთან თანამშრომლობის ხელშეკრულებას ხელი 2014 წლის 16 ოქტომბერს მოაწერა. ხელშეკრულების ძალაში შესვლის შემდეგ ცენტრის მიერ განხორციელებულ კვლევებში და პროგრამებში ქართული მხრიდან სახელმწიფო სამხედრო ტექნიკურ ცენტრს ორგანიზაციაში ერთი მუდმივი წარმომადგენელი ჰყავს. საქართველოს არის ერთადერთი ნატოს არაწევრი კონტრიბუტორი ქვეყანა, რომელიც ცენტრს შეუერთა 2014 წლის ოქტომბერში და შესაბამისად რეგიონში არსებული გამოწვევებისა და ზოგადად ენერგოსაფრთხოების საკითხების მნიშვნელობის გათვალისწინებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული შეხვედრა თბილისში იმართება და საქართველოს ჩართულია ცენტრის მუშაობაში. ამჟამად საქართველოს წარმოადგენილია ცენტრში ერთი ადამიანით. დელტა ჩართული არის რამოდენიმე სხვადასხვა მაღალი მნიშვნელობის პროექტში. ერთი არის სპეციალური დანიშნულების ენერგოდანადგარის შექმნა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მაღალი მნიშვნელობის ობიექტების ენერგომომარაგება, უწყვეტი. ასევე დელტა ჩართული არის ორი ნატოს ბაზის ენერგოუსაფრთხოების აუდიტის პროცესში, სადაც ჩვენ ვაფასებთ ზუსტად ამ თვალსაზრისით თვითონ ბაზის უზრუნველყოფის უწყვეტობის, ენერგომომარაგების უწყვეტობის და სხვადასხვა ლოგისტიკური პრობლემის შეფასებას. ეს შეხვედრა საქართველოში პირველად იმართება და ეს შეხვედრა შედეგიანია. საქართველოსა და ნატოს შორის თანამშრომლობა პროგრესულია. ამ შეხვედრაში საქართველო წარმოდგენილია როგორც ასოცირებული წევრი. იმედია საქართველო ნატოს სრულუფლებიანი წევრი მალე გახდება.